შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კვირეულს უერთდება საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო. ღონისძიება მარტყოფის პანსიონატის ბენეფიციარების მიერ შექმნილი ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვით დაიწყო. გამოფენას სხვადასხვა სტუმართან ერთად სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი და ამერიკის ელჩი რიჩარდ ნორმანდი დაესწრნენ. ჩვენ აქტიური თანამშრომლობა გვაქვს მარტყოფის პანსიონთან, რომელთა მოსწავლეებიც გახლავან ბავშვები, რომელთა ხელითაც მართლაც საუფცარი რაღაცეებია გაკეთებული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ხალხმა იგრძნოს თავი სრულუფლებიან წევრად საზოგადოების, ამისთვისაც ვართ ჩვენ, რომ ხელი შევუწყოთ ამაში ყველაფერში. ჩვენ გავაკეთეთ ის, რომ დღევანდელი ღონისძიება ჩატარდეს და ჩვენი ნამუშევარი და ჩვენი გაკეთებული, მე და ჩემი მეგობრების მოხმარდეს ეს შემოწირული თანხა ლეიკებით დაბადებულ ბავშვებს.